მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეს არის სხვა რაკურსი გია ჯაჯანიძესთან ერთად. დამთავრდა წელი 2021. მე მინდა გისურვო თქვენ მომავალ წელს, 2022 წელს. იყოთ ჯამრთელები, ბედნიერები, გახარებულები, აყვავებულები, დოვლათი, ბარაქა, თუკი რამე კარგი არსებობს, ყველაფერი თქვენ. Midis celebi, gadis dro, ჩვენ ნელ-ნელა ყველანი ბერდებით, ვიღაცას ასაკი ემატება, ვიღაცას სხვადასხვა სურვილები აქვს და მე მინდა თქვენ გისურვოთ კეთილი სურვილების ასრულება. Რამდენიმე საათში ახალი წელი დადგება. Მე თქვენ გასწავლით ერთ რამეს, რასაც მთელი ცხოვრება ვაკეთებ, რომელიც ბებია ჩემის დედამ ქალბატონმა ლიზამ მასწავლა. 12 საათზე, როცა საათი დაიწყებს ათვლას, იწყებთ. ბედნიერი ვარ. 12-ჯერ იტყვით ამ სიტყვას და გააგრძელებთ ცხოვრებას. ჩემო საყვარელო, ჩემო ერთგულო მაყურებელო, გულწრფელად მინდა გითხრათ, რომ თქვენთვის ყველაფერს გავაკეთებ, თუ კი რამე შემიძლია. ჩავალ ემიგრანტებთან, მოვივლი კიდევ ერთხელ მთელ საქართველოს. რა დაგვრჩენია იმის მეტი, რომ ერთმანეთს უთხრათ, მიყვარხარ. ჩემო ძვირფასო, ჩემო საყვარელო ტელემაყურებელო, ნახეთ რა ლამაზია თბილისი, ნახეთ რა ლამაზია რუსთაველი. დღეს ჩემი სტუმარი გახლავთ ქალაქის მერი კახი კალაძე. ბატონო კახი, ძალიან დიდი მადლობა, რომ მოიცალეთ და ჩემს მაყურებელს ძალიან გაუხარდება ახლა თქვენი სტუმრობა სხვა რაკურსში. და სიმბოლურია, რომ ახალი წლიდან მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ვითანამშრომლებთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მაყურებელი უყავს, როგორც იცით, და მე მიხარია, რომ ჩემი სტუმარი იქნებით ახლა ამ ახალი წლის დამდეგს, უკვე სადღაც 2 დღეში ახალი წელია. როგორ ბრძანდებით? კარგად, მადლობა. თქვენს მინდა პირველ რიგში წარმატებები გისურვოთ. მადლობა გადაგიხადოთ, რომ აქვს შესაძლებლობა იყო თქვენს გადაცემაში და მინდა თქვენს ტელემაყურებელს მივესალმო, წინასწარ მიულოცოთ ამდენი შოკა ახალი წელი და ყველას პირველ რიგში მინდა ჯანმრთელობა უსურვოთ. დღეს ეს ძალიან ძვირფასია, ძალიან მნიშვნელოვანია, დავიცვათ ერთმანეთის სიცოცხლე, ჯანმრთელობის უსაფრთხოება და ყველას მინდა უსურვო ჯანმრთელობა და აი გულით მინდა, რომ ყველა იყოს ბედნიერი, ყველა ოჯახი იყოს გახარებული. პირველი ახალი წელი თუ გახსოვთ, აი პატარა რო იყავით, აი პირველი ნაძვისხე. რა თქმა უნდა, ყველა ბავშვს ახსოვს ახალი წელი და შეიძლება ითქვას, რომ უკვე აი 44 წელს ვხდები და ბავშვებით მიხარია ახალი წელი. საოცარი გრძნობა, ჩემი საყვარელი დღე არის დღეები, ეს საახალწლო სამზადისი, ძალიან მიხარია, ძალიან მიხარია, როდესაც მონაწილეობას ვიღებ ქალაქის მორთვაში, იმიტომ რომ ვიცი ამით ძალიან ბევრ ოჯახს, ძალიან ბევრ ადამიანს, ბევრ პატარას ვახარებთ და ეს საახალწლო განწყობა, რომელიც იქნება ქალაქში, რა თქმა უნდა, ყველასია. პატარა როდესაც ვიყავი, ძალიან კარგად მახსოვს, როდესაც ველოდებოდით ნაძვისხის დადგმას მშობლებთან ერთად, ჩემს ძმასთან ერთად, საოცარი და დაუვიწყარი დღეები. მეკვლეები თუ გყავდათ?
მეკლები ვიყავით ჩვენ თვითონ. მართლა? ბავშვები კი. კარგი ფეხი გაქვს? გამოდის რომ კი, გამოდის რომ კარგი ფეხი გაქვს. ეგი მშობლები ყოველთვის 12 საათი რო დადგებოდა, კანფეტებს ჩავიწყობდნენ ჯიბეში და პირველი მე და ჩემი ძმა ვიყავით, რომელიც ჩვენთან ოჯახში შემოვიდა და დღესაც ვაგრძელებ ამ ტრადიციას, ჩემი ოჯახის მეკლე ვარ ხოლმე ყოველთვის. ყველა ოჯახსა განსაკუთრებული რაღაც თავისი ტრადიცია. თქვენ განსაკუთრებული გაქვთ თუ მიყვებით ხოლმე ჩვეულებრივად? ყველას განსაკუთრებული ეს აქვს, რომ ერთად ხვდებით მთელი ოჯახი, ახალწელს ჩემი მშობლები, ჩემი მეუღლე, შვილები. ვცდილობ, რომ ყოველთვის ერთად ვიყოთ და ერთად შევხვდეთ მომავალ წელს. აი ეს დაწერილი ქაღალდზე, მერე დაწვა, შამპანურში ჩადო. ეს თუ გაგიკეთეთ. ბავშვობაში ველოდებოდი ყოველთვის თოვლის. ჯეროდა თოვლის ბაბუის. ჩემი პატარები დღესაც უმოუწმებლად ელოდებიან თოვლის ბაბუა, რომ საჩუქარს დაუტოვებს, მოვა, საჩუქარს დაუტოვებს და დილით გაიღვიძებენ და აუცილებლად ბუხართან საჩუქრები დახვდებით. რა მაინტერესებს იცით, არაფთარ შემიძლია რომ არ გკითხოთ. აი ეს თქვენი სამაჯურები. იმიტომ რომ მე ახლა არ გავიკეთე სპეციალურად. რამეს ნიშნავს თუ? არა, არაფერი, განსაკუთრებით ჩემი შვილების საჩუქარია. მართლა? ერთად ვიყავით და თვითონ საჩუქარი შევმობა ოთხივე. მეოთხე, მაგრამ მეოთხე. ხოდა კი გამოვიდა ბევრი. აი მისტიკის თუ გჯერათ, აი ხო არის ხოლმე რომ აი დაუშვათ მაგიდის ქვეშძურებიან ჩაიფიქრებენ რა. მაგ სხვათა შორის ერთადერთი რისიც მსამსლამ ჯერას არის ღმერთს. ღმერთის მსამს. და შინაგანად ყოველთვის მაძლიერებს. ყოველთვის მაძლიერებს და ყოველთვის ცდილობ ვიყო პოზიტიური. პოზიტიური ენერგია მაშინაც კი, როდესაც სირთულეებია. ხო, ყველა ადამიანს აქვს ცხოვრებაში რთული დღეები და მეც ჩვეულებრივი რიგითი ჩვეულებრივი მოხდავი ადამიანი ვარ და რა თქმა უნდა, როგორც ყველას, მეც მაქვს რთული დღეები, მაგრამ ამ სირთულეებში ცდილობ ყოველთვის პოზიტივი დავინახო. და პოზიტიურად შევხვდე, რაც ყოველთვის მაძლიერებს და მაძლევს შესაძლებლობას, რომ ეს სირთულეები და ბარიერები გადავლახო და ვიყო უფრო ძლიერი. ადრე, აი ბავშვობაში, მერე ბიჭობაში, თუ გიფიქრიათ, რომ აი ამხელა თანამდებობა გექნებათ და აი ესე იმუშავებით? არასდროს არ მიფიქრია. ჩემი ბავშვობის ცნება იყო გამოსულიყავი ფეხბურთელი და ყოფილიყავი წარმატებული. მეთამაშე ხეთ საუკეთესო გუნჩი, მივახციე შევძელი, თუმცა ამის უკან რა თქმა უნდა ძალიან დიდი შრომა, ძალიან თავდადება. აქაც ახლა რო ვიხსენებ, ხო ბევრმა შეიძლება უბრალოდ შეხედოს, გონია რომ ყველაფერი მარტივია. თუმცა ნამდვილად არ ჩანს, როდესაც სპორტსმენი წარმატებული, ამ წარმატების უკან რამხელა სამუშაოა და ეს არ ამარტო სპორტში, ყველაფერში, ნებისმიერ პროფესიაში ასია, ბიზნესში დარწმუნებული ვარ, თქვენ რასაც აკეთებთ, ხო? მარტივად არაფერი არ მოდის. ამ ყოველდღიურობაშიც უამრავი გამოწვევა, უამრავი სირთულეებია და ჩვენ ყოველთვის ძლიერდებით იმით, რომ ამ პრობლემებს გადავლახავთ ხოლმე. შეიძლება ხანდახან გაგვიჭირდეს რთული იყოს, ხანდახან შეიძლება მარტივად გამოგვივიდეს, მაგრამ ყოველთვის, როდესაც შენ გადიხარ ამ რთულ გზას, ყოველთვის ძლიერდებ. მე ყოველთვის ვამბობ და ახლაც გავიმეორებ, რომ ცხოვრება ძალიან საინტერესოა. საინტერესოა იმით, რომ არსებობს სირთულეები. ყველაფერი რომ მარტივი იყოს, ფიქრობ, ძალიან უინტერესო იქნებოდა ცხოვრება. ორ დღეში დადგება ახალი წელი. და ამ კითხვას გისვამთ სპეციალურად, რომ ძველ წელს დარჩეს ყველაფერი ცუდი. რას განიცდით ყველაზე მეტად? ყველა ადამიანს გვაქვს ჩვენი რაღაცა გულისხმული, წენა, გული მომენტები, რა თქმა უნდა, მეც მქონდა. ყოველფერი 2021 წელს იყო ახლობლების დაკარგვა, კორონავირუსმა სერიოზული პრობლემები შეგვიქმნა არამარტო ჩვენ ქვეყანაში, ზოგადად მთელი მსოფლიო ახლაც ებრძვის და ძალიან ბევრი ახლო ადამიანი დაუკარგე, რა ძალიან ძნელი იყო ჩვენთვის. იყო ასევე რთული დღეები ავადმყოფობის თვალსაზრისით, თუმცა რა თქმა უნდა, ახლობდება ახალი წელი და ეს ყოველფერი სუდი, ყველაფერი, რთული დღეები რაც ჰქონდა, სირთულეები, ყველაფერი უნდა ჩავაბარო წარსულს. აუცილებლად. ახალი შემართებით, ახალი ენერგიით, ენთუზიაზმით, მეტი სიყვარულით, უფრო მეტი სიცოცხლით, უფრო მეტი პოზიტივით უნდა შევხვდეთ 2022 წელს და დარწმუნებული ვარ, ყველასთვის ჩვენთვის, ჩვენი ქვეყნისთვის უნდა იყოს წარმატების, წინსვლის, აღმშენებლობის, განვითარების და მშვიდობის რაცავარ. ისე სხვათაშორის თქვენ რომ თქვით რომ მეკვლე ვიყავი ხოლმეო, ძალიან უცნაური ცხოვრება მაქვს და ეს გადაცემა უკვე მერვე წელია.
თუ კი ვინმე მოვიდა ჩვენთან, ყველას ისე კარგად აეწყო ცხოვრება, რომ გაოცებულები არიან. ოღონდ მართლა მე მინდა რომ ჩავიფიქრო, რომ ჩვენი ქვეყანა იყოს ძალიან კარგად და მე მინდა გისურვოთ ბედნიერება, სიხარული, როგორც ოჯახში, ასევე ჩვენს ქვეყანაში და ცოტა არ იყოს თავი მე და დამბეღალა თავი, იმიტომ რომ მაღალი ყოფი ვღარ არ მეგონა. კომპლექსი მაგ საერთოდ მქონდა უფრო წორა და ეხლა რო გელაპარაკებით სულ ესე რომ ლაპარაკობ კისერი დამეღალა. მოდი მიმართეთ ჩვენს მოსახლეობას და განსაკუთრებით ემიგრანტებს. რა თქმა უნდა, აუცილებლად დიდი სიამოვნებით და დიდი პატივისცემით მინდა მიმართოთ ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას და უცხოდათ მინდა მიულოცო დამდეგი შობა ახალი წელი, მინდა მიულოცო ასევე ქართველებს, რომლებიც ჩვენი ქვეყნის გარეთ იმყოფებიან და მე ვიცი თუ რა პირობებში და რა მდგომარეობაში ვიცევთ მათ მუშაობა. უცხოდათ გეუბნებით, რომ ძალიან მიყვარხართ ყველანი, მინდა რომ იყოთ ბედნიერები, იყოთ წარმატებულები. ავარია სულიერი სიმშვიდე, მშვიდობა იყოს ქვეყანაში და რა ვიცი, გისურვებთ ყველაფერს, აი ყველაფერს, რაც კი საუკეთესო არსებობს, ხო, ყველაფერს გისურვებთ, როგორც თქვენს გულს გაუხარდება, როგორც თქვენს ოჯახებს გაუხარდება, აი ყველაფერი ისე ყოფილიყოს 2022 წელს, ძალიან მიყვარხართ და რა ვიცი, თან მეუბნებით, რომ თქვენ გადაცემაში მოსვლის შემდეგ წარმატებები ყოველთვის და წინსვლა ყოველთვის აქვთ ხოლმე ადამიანებს და მე რა თქმა უნდა ძალიან გამიხარდება, რომ ჩემი მერობა კიდევ უფრო წარმატებული იქნება, იმიტომ რომ ეს პირდაპირ კავშირშია ქალაქის განვითარებასთან, აღმშენებლობასთან. მე ჩემს თანაგუნდელებთან ერთად ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ თბილისელებს ის რაც დავფიქრდი, ყველაფერი გავაკეთო, ვირსეულად შევასრულო და 4 წლის შემდეგ, როდესაც შევხვდებით კიდევ ერთმანეთს, თბილისის მოსახლეობას, ყველა იყოს კმაყოფილი და ბედნიერი. კიდევ ერთხელ მინდა მოგილოცოთ, მეგობრებო, ჯანმრთელობა გისურვოთ, ღერძელობა, სიხარული, სიყვარული არ მოკლებოდეთ თქვენ ოჯახებთან ერთად და იცოდეთ, რომ ძალიან მიყვარხართ ყველა ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები. არა აქვს მნიშვნელობა, შეიძლება ვიღაცას ჰქონდეს განსხვავებული პოლიტიკური შეხედულება, განსხვავებული დამოკიდებულება, შეიძლება პირადად ჩემთან, ჩემი გუნდის მიმართ არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. ყველა ამ ქვეყანაში ვცხოვრობთ, ყველას გვიხარია ამ ქვეყნის წარმატება და წინსვლა. დღეს ყველაზე მეტად რაც გვჭირდება, ეს არის მეტი პატივისცემა, მეტი სიყვარული, გვიყვარდეს ერთმანეთი და გარწმუნებული ვარ, ყველაფერი ძალიან მაგრად იქნება. ეხლა ერთი ბოლო კითხვა, სხვა რა კურსული თქვენი ჭაღარა კეფაზე რა მოხდა? უცბად გათეთრდით თუ თავისთან? რაც პოლიტიკაში შემოვედი მაშინ. და არა, სხვათაშორის ერთ რამეს გეტყვით, როცა ესე ერთბაშად ხდება, ძველები ამბობენ უძრახ ადგილზე გაიარაო. ეთყობა სადღაც ისეთ ადგილზე გაიარეთ, რომ აი ეს ჭაღარა ნიშანია, სხვათაშორის ბედნიერი ნიშანია. სულ ბედნიერად იყავით, ძალიან მიხარია და მომეცით პირობა, რომ მომავალ წელს, წლის ბოლოს კიდევ შევხვდებით ერთმანეთს. ვირდებით აუცილებლად შევხვდებით ერთმანეთს. დიდი მადლობა, გაიხარეთ, გაიხარეთ, გაიხარეთ. სულ მალე ახალი წელი დადგება და მე ვესტუმრე ბატონ მამუკა დინარაძეს. ბატონ მამუკა, დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ და აი სულ რამდენიმე საათში ახალი წელი დგება, განწყობა თქვენი? Ну საახალწლო. ვცდილობთ რომ იყოს საახალწლო განწყობა და განსაკუთრებით ვცდილობთ რომ ბავშვებს ქონდეთ ეს განწყობა, რომ ყველას გახსოვს რომ რაღაცა ბედნიერების დღე იყო, ბედნიერება იყო ეს დღე ყველასთვის და ვცდილობთ ახლა ყველა ჩვენთაგან თქვენს შვილებს, მიშვილებს, დიშვილებს, შვილიშვილებს ზოგიერთები და ბავშვებს აუმაღლოთ განწყობა რაც თავი. სტუმრობას რაც შეეხება, ბოდიში რომ მე ვერ გესტუმრეთ. ისეთი სიტუაცია გვაქვს ხოლმე, რომ ხანდახან ვერ ვიცლით ჟურნალისტებს, თქვენ კოლეგებს, წამყვანებს და ამ შემდეგ მე ბოდიშებით იმაზე, რომ ვერ მივდივართ და ხშირად თქვენ ხართ ხოლმე ჩვენთან სტუმრად და კიდევ უფრო სასიამოვნოა შეიძლება ეს ყველა. ახალი წელი ფაქტიურად არის აი დროსტარების, ქეიფის, დასვენების. არ გიხარიათ ამ კუთხით, რომ აი ცოტას დაისვენებ და არ იმუშავებ? სწორი მიგნებაა ნამდვილად, იმიტომ რომ
ახალწლის დღეებში გვეძლევა საშუალება მეტი დრო გავაკეთოთ დასვენებაზე უფრო აი პირადად ჩემთვის არის ჩემ მეუღლესთან და შვილებთან ერთად და თუ მოახერხე მშობლების და ჩემი ძმას მომინახულე ეს არის აი ყველაზე დიდი დღესასწაული რა თქმა უნდა იმ საახალწლო განწყობასთან ერთად რაც ყველას გვაქვს და ახალწელი მაგალითად ჩემი შვილებისთვის არის ხომ კვირად სხვა დროს იმიტომ რომ კვირას რა თქმა უნდა მაქვს რომ აი არა თუ რამე საოცრება არ ხდება და თუ რამე ისეთი არ ხდება ჩემ გარეშე შეუძლებელია იმ საკითხის გადაწყვეტა თუ მე უნდა ჩავერიო რაღაცაში თუ მე უნდა გავაკეთო და ჩემი უშუალო კომპეტენცია თუ პრეროგატივა ამ შემთხვევის გარდა ვცდილობ რომ კვირადღე მაინც ჩემ შვილებს მიუძღნა ჩემ ოჯახს მიუძღნა რომ мама იცნონ ელემენტარულად და ეხა ამ დღეებშიც რა თქმა უნდა ეს ემატება საახალწლო ემოციას ემატება ის რომ ოჯახისთვის მეც იცლი ოჯახთან ერთად მეტჯერ ხარ ჩვენი ტრადიციები გვაქვს მაგალითად პირველში მამიდა ჩემის ოჯახში ვიკრიბებით ხოლმე ესე დიდი ოჯახი 12 საათზე ხვდებით ჩვენ ოჯახებში და 1 იანვარს ყოველთვის გამონაკლისი არ ყოფა არ მახსოვს დღე როცა გამონაკლისი დაუშვით ყველანი ვიკრიბებით მამიდაჩემთან თავისი შვილები შვილიშვილები ჩვენ მისის შვილები ასე თქო და დიდი ძიძეები და რა ვიცი არის დიდი თავყრილობა გამოგვდის ხოლმე და ეს ტრადიცია მე მგონია რომ სამ ვიქნებით ფათაშვილს ბიძა აღარ არის ცოცხალი და ვიხაროდა ხოლმე ეს განსაკუთრებული კაცი იყო რომელიც სუთამადა იყო ამ დღეს გარდაიცვალა სამწუხაროდ რამდენიმე წლის წინ და ეს ტრადიცია მაინც გრძელდება მისი ანუ მამიდის ქმარზე მაგ სამშვიდობოში საუბარი მისი დატოვებული ესე დაბეჭდილი კანონი რომ პირველში ერთად უნდა ვიყოთ ეს დიდი ოჯახი ესეა ესე მიუყვები და სანამ იქნებით ესე იქნება მე ორში მივდივართ ხოლმე ესე ტრადიცია ჩემი უახლოესი მეგობრის მთელი საძმაკაცო იქ ვიკრი ჩემი მეჯვარე და ბავშვი ნათლიემიც არის იმასთან ოჯახი ნუ რა ვიცი ადრე უფრო მეც ვსვავთ ეხლა სხვათაშორის უფრო ბოლო დროს უფრო ნაკლებს ვსვავ ანუ ჩემ ფიზიონომიასთან შედარებით შემეძლო თუ ალბათ რა ვიცი ხან ნერვიულობის უ სტრესის ფონზე მეც ვცდილობ რომ ცოტა დავლიო თუ საცვლად რომ რამდენჯერ კეიფი გვიწევს არ ვიცი წლის განმავლობაში განსხვავებით წინა პერიოდისგან რო არ მოგატყუოთ მაგრამ ეხაც ნუ ვცდილობ რომ რაღაცა იმ დონეზე ვიყოთ რომ კარგად ვიკეიფოთ შევეცადოთ და ეს ხანდახან გამოგვდის ხოლმე მეკვლეობა ვინ არის თქვენი მეკვლე ჩემი მეკვლე ბოლო პერიოდში განსაკუთრებით ჩემი მეუღლის ოჯახის წევრები არიან ხოლმე ჩემი სიმამრი ფათაშორის რამდენჯერაც მოვიდა იმდენი რაღაცა კარგი რაღაცები ხდება ხოლმე ასე ვთქვათ იმიტომ რომ მაგალითად მე და ჩემი მეუღლის დიდი ხანი შვილი არ გყავდა უი რას თითქმის 8 წლის განმავლობაში და ამ ჩემი მეუღლის ოჯახის წევრების მეკვლეობამ ასე ვთქვათ ჩვენ ხომ ჯერ ეგეთ რაღაცა და მეკვლეობამაც მაც მაშინ რამდენი წელია რაც მეკვლეა მაგას მნიშვნელობა უეცლები ერთმანეთში მაგალითად ჩემ მეუღლის ძმა ყოფილა ჩემი სიმამრი ყოფილა და რა წლების ბოლო წლების განმავლობაში ხარ 2005-ში დავქორწინდით მედანათია და იმის შემდეგ პრაქტიკულად ესენი ასწრებენ ხოლმე ხან ჩემი მამი ერთი ორჯერ იყო შემთხვევა როცა ჩემმა მამიდაშვილმა მოასწრო და ესე იცვლებიან მაგრამ პოზიტიურად ადამიანი რომელიც სამჯერ მოვა მეკვლეთ აუცილებლად მერე საჩუქარე უნდა აჩუქოთ ისეთი წონიანი მეკვლეობის დღეს თუ დაბადების დღეს რო გადავავადოთ აშენო აა ნუ რატო ჩემი სიმამრი მაგათაც მონადირე კაცია და ვცდილობ ხოლმე ეს რაღაცა ატრიბუტები ვაჩუქო ხოლმე დაბადების დღეს მაგრამ იმ დღეს უნდა არ ვეკითხები იმიტომ რომ ვიცი ზუსტად რა უნდა ხოლმე უფრო კარგი ყოფილი წარმატებისთვის როცა მეკვლეს ახარებთ აი გავითვალეს. გავითვალისწინებ მომავალში. თქვენ როგორი ფეხი გაქვთ? მე რა ვიცი, ხა ცუდი არაფერი მომხდარა, სადაც ვიყავი ხოლმე მეკვლე ყოველ შემთხვევაში, მაგრამ სადაც მისულარ რაღაც კარგი რაღაცები მომხდარა და ეს ფათაშორის აღუნიშნავთ ხოლმე, რომ კაი მეკვლე გვყავდა წელს და მამო კაი იყო და ამიტომ კაი რაღაცები მომხდა. ცოლი მოიყვანა და რაღაც მომისმენია ხოლმე ესეთი ამბები და ბავშვი გაჩნდა იმ წელს რაღაცა ეს იყო, რაღაცა შეიძინეს იმ წელს, ეგეთი მომისმენია ბევრი. მაგრამ მაინც აი განსაკუთრებულ ყურადღებას მე უნდა ვიყო ეხა წელს თქვენი მეკვლე ამას არავის არ ვეუბნები. ესე იგი დილი 7 საათამდე სიამაკ მე და წლები ასე სასწაულებს ჩავდივარ. ეს თუ მომიყვებით დაკპატიჟებთ და ხო დაუჯერებელი ამბები ხდება. როგორი мама ხართ? ხანდახან მართლა გული მწყდება ხოლმე აი გაღვიძებული ბავშვები 4 დღე არ მინახავს თქო მე თქვენს და მართლა მართალია ეს იმიტომ რომ
იმ დროს შევდივარ სახლში გარდაკვირისა. ცდილობ რო რაღაცა ბევრი ველაპარაკო ამ კვირათღეს. ანუ როცა სხვა დღეებში მოგვიწევს ესე ინტენსიური ურთიერთობა ერთმანეთთან და ბავშვებთან, ნუ ამათ აღზრდაზე, მეცადინეობაზე, ყველაფერზე ჩემი მეუღლეა თავის აი საოცრებას ახერხებს, იმიტომ რომ თავისი სამსახურის პარალელურად. არ გსაყვედურობთ ხოლმე? არა, სხვათაშორის. არა, იმიტომ რომ ნათია ძალიან მიდგას გვერდით და ძალიან მიწყობს ამ ყველაფერში ხელს, აი ძალიან. იმიტომ რომ ხედავს, იცის, ხედავს და აი ეს მისი დამოკიდებულება მეტ სტიმულს მაძლევს და ამისთვის ახლა მადლობის მეტი ჩემ ოჯახთან, ჩემ მშობლებიდან დაწყებული მეულით გაგრძელებული და არაფერი მეტი საერთოდ, იმიტომ რომ ძალიან მიდგან არა ამ ბავშვი გვერდით. მაგრამ ბავშვებთან ხანდახან სიმკაცრეს გამომიჩენია, ახლა ჩემი შვილი უფროსი გუგა არის 9 წლის, კატოა 5 წლის, კატოსთან ჯერ არ უნდა იმკაცრო, არ ვიცი და სასწაულებს შვება ხოლმე და ისეთ რაღაცებს ეს თანამედროვე ბავშვები ხო იცით, ჩვენ ცოტა სხვა პერიოდში გავიზარდით და ალბათ ამდენი ურთიერთობები, ამდენი საშუალებები კომუნიკაციის არ იყო და ცოტა სხვანაირად ფიქრობდით და აზროვნებდით, ესენი სხვანაირად ფიქრობდით და აზროვნებდით და გაოცებასაც ბევრჯერ თავისი ლოგიკი თითქოს შეუსაბამო თავის ასაკთან გვაოცებენ ხოლმე ეს ყოველს. მარტო ჩემი შვილები არ არიან, ესე ყველა შვილები და თანამედროვე ბავშვები ესე არიან და ხანდახან გუგასთან მიმკაცრია. იმიტომ რომ თუ თქვა ოდნავ წაიზარმაც ან რაღაცა არ შეიძლება ესე და მოდი ესე შევთანხმდით და ოღონდ ვეუბნები რა დრისთვის, რასაც რის გაკეთებასაც ვთხოვ, ყოველთვის ვეუბნები რისთვის არის ეს საჭირო. და რა შეუძლია რისი პოტენციალი აქ? რა არის მის შესაძლებლობებში და რა შეუძლია გააკეთოს და რა შეიძლება მიიღოს ამისგან და როგორ უნდა დაგვიდგეს ასევე ყოველას გვერდით თავისი კარგი სწავლით, თავისი კარგი სწორი მოქმედებით და ის სწორი რა არის, უფრო ამჟელ გამათობთ ხოლმე. თქვენ ჩვენს გადაცემაში ხართ პირველად და ერთი რამე მინდა გითხრათ. აი თქვენ ახსენეთ და გააგრძელებას გავაკეთებ, ჯერ საინტერესოა როგორი ფეხი გექნებათ. ეს ერთი. მერე მეორე ჩემთან გადაცემაში ვინც მოვიდა, თუ ვინმე რამე სურვილით მოვიდა, ყველას უხდება. და რატომ? მე ვარ ესეთი, მე მჯერა დარწმუნებული ვარ, რომ ჩემს ირგვლივ უნდა იყვნენ ბედნიერი ადამიანები. და აი ეხლა ძალიან საინტერესო იქნება რა მოხდება. ჩემთანაც გადაცემაში და თქვენთანაც. თქვენი წარმატება იზომება თქვენი რეიტინგები და იმხელა რეიტინგი გაქვთ ისედაც, რომ ამიჭირდება მხოლოდ ჩემ, მაგრამ გონია რომ მეტი რეიტინგი ექნებათ რა. გაიხარეთ. და პირიქით აქეთ რაც შეეხება სურვილებს, ახლა არ ვიცი, ადამიანმა შეიძლება ვიღაცამ იფიქროს, რომ მაინც პოლიტიკოსია და ისეთი სურვილი. რაც მომგერა. ჩემი სურვილია, რომ ეს ქვეყანა იყოს ერთიანი. აი ჩვენი ტერიტორიები დაგვაბრუნებინა ძალიან მალე. და ერთად ვიყოთ ამ ხალხთან ერთად, ვინც ჩვენი ნაწილია. ორგანულად ჩვენი ნაწილი, ერთი ქვეყნის, ერთი ოჯახის შვილები ვართ, იმ ხალხის, არა ამ ტერიტორიებზე კი არ ვსაუბრობ, მხოლოდ ხალხი. ხალხია დიდი შერიგება და დიდი საერთო ოჯახად ჩამოყალიბება და ამ ოჯახის მერე ევროპულ ოჯახში გაწევა. ეს იქნება ერთი დიდი ნატურალური ოცნება, რომელიც ყველაფერ უნდა გავაკეთოთ ერთია, ეს პრაგმატული და რაციონალური მხარე, მაგრამ სურვილის დონეზე თუ რამე უნდა აგვისრულდეს რაღაც მაინც გჯერა, პირველი ის უნდა ვინატრო და მეორე და შეიძლება ახლა გულწრფელი რო ვიყო, რომელი პირველია და რომელი მეორე, ვერცერთი ადამიანი თავის თავს შეიძლება პასუხს ვერ გასცემს, გარდა იმისა, რომ სურვილი არის ერთ-ერთი თავი თავისი შვილებისთვის, თავის ოჯახის წევრების ბედნიერებას ისურვებს ყველა. ბუნებრივია ახლა რაღაცა მომენტში რომ დაფიქრდები რისთვის გავიგე პოლიტიკაში ვარ, ქვეყანა გვიყვარს გულწრფელად, ის გავიგეთ, მე არავის არ მინდა, ყველაზე მაგრად ვისაც ვაკრიტიკ, იმაზეც არ მინდა სხვანაირად თქვა, რომ ქვეყანა არ უყვარს, ეს არ უნდა დააბრალო ადამიანს, მაგრამ შვილები არის და ოჯახი არის, პირველი ის ბედნიერებაზეც ფიქრობ და გინდა რომ შენ რაღაცა გააკეთო ისეთი, რაც მხოლოდ შენ შვილებზე კი არა, ვიღაცამ რო არ წამოაძახოს, ამეთ ყველა შვილზე აისახება მომავალში. აი ეს არის გულწრფელი ნატრა და გულწრფელი სურვილი ჩემი, რომ ისეთი რაღაცა გაგვაკეთებინათ თუ ჩვენგანს, რომ საკუთარ შვილებზე ისე კი არა მარტო სურვილი და გამომდინარეობს, არამედ ყველა შვილის ინტერესთან გამომდინარე იყოს და სულ რო არავინ არ დაგიფასოს, შენ რომ გეცოდინება, შენ რაღაცნა ბიჭი გადადგე და რაღაცა გააკეთე, რაც გამოადგა ყველას შვილს, ანუ შენ მე მომდევნო თაობას, უკვე შენი ბედნიერებისათვის მგონია რომ საკმარისია.
პირველი ნაძვის ხე ხო არ გახსოვთ როდის აი საიდან გახსოვთ რამდენი წლის იყავით პირველი ნაძვის ხე და ჩემი მეხსიერება არ მახსოვს ნამდვილად მე მახსოვს პირველი ხო მახსოვს და რატო დამეწვა ა მაშინ ეგ ეს დასამახსოვრე ნაძვის ხე რომ დამწვა მე დამახსოვრე ბამბები ხო აწყია და აი წაიკიდა ის მაშხალა და ისეთი ლამაზი იყო პლასმასის ნაძვისხეები ხო და დაიწვა იმ ხელ ალი ქონდა და დაიწვა და მახსოვს ეს ხოთაშურის რაც მახსოვს ეხა ღრმად ჩავედი ჩემ გონებაში და რაც მახსოვს ერთადერთი აი პირველი მოქმედება ნაძვისხესთან მიმართებაში მახსოვს რომ აი ჩვენ ბავშვობაში რაღაც ფურცლებს რამდენი ხან ეგეთ რაღაც მეხსიერებაში არ მომტივტივებია რომ მკითხეთ ეხა მეტყვი მახსოვს აი ფურცლებს რო კეცავდით დიახ აი თაბახის ფურცლებს მაგვარ ფურცლებს რო კეცავდით და ამით რაღაცებს ვაკეთებდით ფიფქებს თითქოს თით ფიფქებს და მე პანჯარაზე რო ვაკრავდით აი ეს მახსოვს აი ალბათ შეიძლება პირველ კლასში ვიყავი რომ ეს გავაკეთე პირველად შეიძლება ან შეიძლება უდნავ პატარა რომ აი დამოუკიდებლად გამოვჭერი რაღაცას დაემსგავსა და გამიხარდა და მაინც და მაინც შეიძლება ისეთი არისო მაგრამ მაინც მომეწონა რომ ჩემი გაკეთებული ყო მე შევქმენი ეს ფიფქი რომელიც პანჯარაზე მივაკერი ან ნაძვის ხეზე თქვათ მივაფინე ეს რაღაც ეხლა თქვენს მეხსიერებაში საოცარი რამ მოხდა საერთოდ ფსიქოთერაპიაშია როცა ადამიანები იხსენებენ ღრმა ბავშვობას და ისეთი კარგი რაღაც გაგახსენდათ ეხლა რომ აი ტვინი იწმინდება ხოლმე და მე სხვათა შორის მაგითა მაგ ეს ენერგია რომ სულ ბავშვობა ეხლა ბავშვი ცეტივი დავიღო არა ყველა ადამიანში აქვს მომენტი რა ბავშვობიდან მოყოლებული თვისებები და ბავშვურობა კიდე უფრო ზუსტად რომ ვთქვათ მე მგონია რომ ყველა ადამიანშია უკვე ზრდასრული ადამიანები ყველანი ჩვენ თავს ვიკავებთ ბავშვური ემოციის გამოხატვით ჩვენ ხო დიდები ვართ და ჩვენ ხო რაღაც ზოგი პოლიტიკოსი ვარ, ზოგი წამყვანი, ზოგი რაღაცა და ეს ახლა არ შეგვშვენის ეს მომენტი ხო გვაქვს ფსიქოლოგიური ეს ჩარჩო უას არა მოდის ვეფხვის წელი დიახ როგორ ახართ ასტროლოგიასთან დიდი ცოდნა არ გამაჩნია მიმართულებით მაგრამ რაღაცებს მე ჩავერთვები ხოლმე კითხულობენ შენ თხის ტუპი შულდოსანი თან თხენის ხო კენტავრია და რაღაცებს მეუბნები რომელი ჰოროსკოპი ხარ მე ვარ შულდოსანი და ვარ დაბადებული თხენის წელში და რაღაცებს მეუბნები ხოლმე ხო არიან ადამიანები ძალიან გათვითცნობიერებულები არიან და ეს კენტავრი ხა წავიქ თხენის წელში რაღაცა იუპიტერი სატურნი რაღაცებს მელაპარაკები ხოლმე მე ამაში განსწავლული ადამიანი სამწუხაროდ არ გახლავართ მაგრამ ну майнц ეხა ეს ჰოროსკოპი ისეთი რამეა ყველა ადამიანმა იცის რაღაც майнц თავის ზოდიაქოში თქვენ რა გაქვთ იცით შულდოსანებს აქვთ რა თვისება იცით ფერფლიდან აღსდგება ანუ არასოდეს არ ეცემა ეს ძალიან კარგია შორს წაგვიყვანს ხო დამჭერია ჩემ თავში ზეკვისება და ამიტომ ზოდიაქო აღიარებთ დამპირდით მომავალ ახალ წელს დიახ ასე გადარბენაზე აღარ იქნებით ნოკეთ როკ ეს ხო ჩემზე არ არის დამოკიდებული მაგრამ მომავალ წელს ხოთაშურის დეკემბრის თვეში რომელი პოლიტიკოსის განსაკუთრებით პარლამენტარის ჩაწერაც არ უნდა მოინდომოთ იცოდეთ რომ იანვრისგან განსხვავებით შედარებითია ყველაფერი იანვარში არ არის რა ვარც ფეხი-ფეხზე გადადებულები მაგრამ იანვრისგან განსხვავებითაც კი დეკემბერი არის ყველაზე დატვირთული თვე და ეს დეკემბერი არის ყველაზე დატვირთული თვე და წინ საახალწლო პერიოდი ჩვენ ქონია შემთხვევა როცა ქუთაისის პარლამენტიდან წამოსულ ვართ ისე რომ ფიქრობდით ჩაგვესწრო 12 საათის ახალ წლისთვის ჩამოგვესწრო სახლებში ყოფილიყავით. გასაგებია ეს დიპლომატიური უარი მაშინ იანვრის. არა, უარს არ გეუბნები. იანვრის თვეში. ძველით ახალი წელი. ანუ ხომ რა ვქენ დავაჩქარე? ჩემ გადაცემას თუ უყურებ? არც ერთი გადაცემა თქვენ როგული არ დახცეთ. თავიდან ბოლომდე. აი ფიზიკურად ანახი არ მაქვს, მაგრამ ნაწყვეტები თქვენი გადაცემისას ნანახი მაქვს, სხვა გადაცემებისაც და ეს შემოდი დაგიდასტუროთ, რომ კი მქონია სიტუაცია, როცა უყურებთან პარალელურად მივაბარაგია ტელეფონზე. ხო, მაგრამ ეს თქვენი გამოსვლები რო ალაგ-ალაგ ნახოს, ვინმე კარგი იქნება. ეხლა ფიქრობდი, რომ შემეფერებდით. აი, ქრონომეტრაჟია ცოტა, ჩვენ მაინც ესე ჭრიან ხოლმე ჟურნალისტები, რომ მაქსიმუმ არის ხოლმე 15-20 წამიანი სინქრონები და დიდი რაღაცა პირდაპირ ეთერში ჩავერთვებით ხოლმე რამდენიმე თქო 10 წუთი. ვენ დიდი გაცემა კარგია ვიცი რეიტინგის რომ მაღალი გაქვს ეგეც ვიცი დღის განმავლობაში ფიზიკურად ვერ უყურებ ხა მართლა ის რუტინული სამუშაო და შეხვედრა რაღაცა ეს ტელეფონსაც თქვენთან ვზივარ შემიძლია გაჩვენოთ რაღაც აი ეს ხდება რაც თქვენთან ერთად ვზივარ ხა
sub răgaz de mere. A, ce s-a zdrobit în momentul în care s-a făcut forma ce vreau la paragu. Martla beștune bahome, nate sau smecobars, tanam șomel, nebismieri categorii, s-a domnit ce am sigur, în momentul an mire caos, an mesiș, ce-i sta, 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 am sacmienu, bas, mudișeu, și biru, arda, hoșelu, eu tidre, ce mi tau, ca mocota, ce mi tau, da, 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 Vitoțul e haudza. Ara, ara, scoate șorul. Ar mod genul i-am băgat. Ai este aud din nevară, ce-mi tân mesi ce-mi sunt însăți, scoate tot ce-mi pasă, o smagram, verbeța vida. Aia a se tân băgat și orț. Vă sunt urmă și madlova moluțuțuțuțuțuț, ca u catravat, ai un cenir, arat sac mai nevis gamo, dar ima stana su catravat, gansa cu trei, tu ți-am gadat semis, chateris, proces și eha, da, eha, da, uite, da, uite, că prea cu sucat. Da, s-a dat, deci, da, uite, vei cam de. Badno mamca, salien didi madlova mi da gata ghidat. Kiloți au tăcut, ăsta cu un ojactan, cu un sac mestan ertat, da, miuloțet magură. Mete kiloți au, cu un kiloți au primul lichie, da, vuloți au, cuvela adamians, cu un cuvernașii, cu un cuvernis careț, usurăt armate băs. Este tica de tema să ad primul lichie bătăniere bănda usură. Am cuvernas cam trei ani băs usurăt, da, chirse uțchore băs, titul adamians. Visați esmis, eha, visați aresmis, fadros, muismis, da, visați aresmis, im haos, am văzut, im sahurebe. Ce ne cuvântul ăsta, ca la ce sunt, im sahurebe, pe dinier schorebe. Ola șvil, sulot sau cansa cu trebulat, ola patara, sahalces, dar ogori pe dinier, vița im trebuie și cansa cu trebulat, are ia home. Dar ogori pe dinier, vița nu acu, ola bașușat, sahalces, da, ogori emoție, vița ne va home, bașușubași, ahalces, gama, ai sit pe dinier, vița susurebe, telit schorebe. Zui pasotele magurebleom, ce mi-s tomari gahdat patoni mamukam dinarace. Pasotele magurebile vă scoară cursi ghia, Jajanidze stan ertat, Rustavelis gamzirzia, argagi cu irdebat, cemgan, eschom, scoară cursia, da, ahla metcuen unda gagatsnot adamiani romelic, zalian sa interesua, da araprit arșeid zleboda, es gadacemak opiliho mizgareșe. Mas interviuebi aruhars, magram David Ahmed. David Ahmed imitom rom tkven unda itsodet rotsa Rustavelze gaivlit da nakhavt am ulamazes nadzvis khes unda itsodet dekoratsiebis avtori batoni Vano Chelidze mas zalian bevri saintereso namushevari ak batono Vano didi madloba rom modantsileobas igebt tan saakhaltslo gadatsemashi mokharuli var ai uțnauria da bohti șauși. Tkveni profesia იყო ეკონომისტი და ყველაფერს დაანებეთ თავი და აკეთებთ ძალიან საინტერესო დიზაინს. მომიყევით თქვენზე. Სულ მაინტერესებდა რა და სულიად გაუგებრობით მოხდი ეკონომიკის ფაკულტეტზე. Ну ფაქტიურად იქაც ერთი წელი კარგად ვისწავლე ეკონომიკა, მაგრამ მე მივხვდი რომ ჩემი საქმე საერთოდ არ იყო და წავედი აქეთ. დაიწყო კავენი, კავენის დეკორაციები, უნივერსიტეტის სტუდენტური დღეები, იმის დეკორაციები, უსტავიორი Dato Gogicea și Sultan Ertad, dar Irak Lister Ertad, mereu că didi proiecte bi vachete. Trebuie să dați cu avotul decorație să mi vachete. Hai să mă vedi, dar mereu că am și eu studiam ca ane, am sa televizio, dava ne vetavi sa televizio proiecte bi. Ete vas da, nu, me dau ci rogos decoratori, da? Dați ca higahta, ca la chismeri, ta pativi, da, didi madloba masa, mi stui stroc și rad ce mi designitari, ca te boli, a halicerit pe liși. Mie artul ce mi-au sa artul hatura, dar designerat. Economistii va romeli, romisă hobby, hoez, da, gauhade, ce-am zilitat să acmianu, bat magra. Mi-am gonit ce-i în talian, cargi designere, bicos,
სხვადასხვა სფეროში. Რამა ინტერესებს, იცით, რომელ ქალაქშია კიდე, რომელ ქალაქში გააკეთეთ? Მოკლედ, რაც კახი გახდა მერი, იმის მერე დაიწყო რომ ნაძვისხების ხარისხი და გემოვნება გაუმჯობესდა. Ამიტომ რეგიონებშიც გაუმჯობესდა სხვათა შორის და ეხლა წელს ყველა რეგიონში იქნება ნაძვისხე, რაღაც შეჯიბრებას, რაც მე მომწონს რა. Ეხა ხوარი ყოველ წელს სტატიები არის ინტერნეტში როგორ ნაძვისხებით ხდებიან საქართველოს ქალაქები. Პროგრესი იგრძნობა. Გონია რომ წელს იქნება ყველაზე საუკეთესო პროგრესი რა. შეჯიბრება არის. უკვე არის იგრძნობა რომ ვის უკეთესი ნაძვისხე აქვს რა. თქვენ სათხდებით ახალ წელს? მე სახში თბილისში ოჯახთან თუ კარგი დღე იქნა 12-ის ნახევარზე შევარდები სახში. დეკემბერში ოჯახს ვერ ნახულობ. ჩემი ცოლი მომენატრა კამერიდან მიდა მოვიკითხო. დეკემბრის შეში ვერ ნახულობ ფაქტიურად ისეთი გრაფიკით ვარ. არა, ისე ჯობია გარეთ იყო ვიდრე სახში იჯდეთ. ეგდავის 24 საათი გიყუროთ ცოლმა. არა, ეს პოზიცია ჯობია. კი, ნოემბრის ბოლოს კოვიდი მქონდა და ორი კვირა ვუყურებდით ერთმანეთს. ერთი სული ქონდა როდის დამთავრდებოდა ის ორი კვირა იზოლაცია. ხე როგორი ნაძვისხე გაქვს სახში? მე მგონი ლამაზი. მართლა? და მხოლოდ ცოცხალი. მეურნეობიდან ყიდულობ, სადაც სპეციალურად ზდიან და აუცილებლად ცოცხალი. მე მაინც მგონია რომ ახალი წელი უნდა იყოს ცოცხალი და ცოცხალი ნაძვის. მომიყევით რაჭი შეცადე? მე ვარ რაჭველი. ბაბუა ჩემი დიდი ხნის აი ჯერ კიდე აი 30-იან წლებში გადასახდა სოხუმში და იქ ცხოვრობდნენ ბებია ჩემი ბაბუა ჩემი. სამწუხაროდ რაჭასთან დიდი ისეთი კონტაქტი არ ქონდა, მაგრამ ეხლა მე თვითონ განვაახლე და ისე მოხდა რომ იმ სოფელში სადაც ბაბუა ჩემი დაიბადა, ჩემი ბიძაშვილები ცხოვრობენ ბევრი ახლობელი და ძალიან ხშირად სტუმრობდი ბოლო პერიოდში სახლის ყიდვა მინდოდა. რო ვერ ვიყიდე, ნუ პატარა სოფელია, გასაყიდი სახლიც არ იყო და დამიბარეს ესეთმა კეთილმა ამ სოფლის ყიდვა და ბოშა ოღონ ჩამოდიო და დამათვალიერებინეს ადგილები, რომლებსაც მჩუქნიდნენ. რამოდენიმე ვერსია განიხილებოდა. ბატონო ბანო, ერთი რამე მინდა გითხრათ. მე მაქვს ასეთი ტერმინი. რას დაეწებ? და როცა თქვენი ფოტო ვნახე, მე რა მენაღვლება. რაღაცა მონათესაო ფრაზირება იყო. რას ნიშნავს? მე რა მენაღვლება. აი, შეიძლება თქვა რო თქვია თქვენთვის რო რა გენაღვლება. კი. ხო, და ამ დროს შე რა გენაღვლება? ამ დროს ხო სულ მუშაობ გადაღებაზე, აი, სულ შრომაში, მე ხო ეგრე ვარ და ყველას გული, ყველას აქ რა გენაღვლება, რა მენაღვლება. სულ ან აი იმის წვერზე რო ხარ გამოკიდებული დეკემბერში რა გენაღვლება ხო და ამიტომ მაგ რასაც ვაკეთებ ხშირად ეს ფეხი ფეხზე მაგ გადადებული და შუაში არის ის რასაც ვაკეთებ და ჰეშტეგ მე რა მენაღვლება. ოღონდ ეს რა მენაღვლებები არის ხო ხტები ამ შენებლობა ანა მაგრამ ნუ კარგი ადგილებიც მაქვს ტოკიოს სათამჯენიდან მაქვს ეს მე რა მენაღვლება მაგრამ ნუ ჩემი ის დავამკვიდრე ერთგვარად და ხალხი ელოდება ხოლმე ამ ჩემი გადაკვანტილებული ფეხების რამენაღლებას. ანუ იქეთ საინტერესო ხედია ხოლმე. შეიძლება გააკეთოთ რაჭაში უბანი მე რამენაღლება. უბანი შეიძლება. რამდენი წლის ბრძანდები? 50. 50 ხა? არ გეტყობათ ნამ. მადლობა. მართლა არ გეტყობათ. აი შრომა. ციყვივით რო ხეზე და ასაკი დაგეთყობა ხომ და იყო ჯან. და დეკემბერში მუშაობთ ხოლმე, ხო? დეკემბერში ხო? ო სიცივეში რო კაცი მუშაობს, კარგად გამოდგა. ეს დეკემბერი კარგი გამოდგა. რაჭაში ხო არაპირებ გადასახლებას? კი. მართლა? კი. ოჯახი მერე გზები გაკეთდა, უფრო მოკლედ შეგიძლია, როცა რიკოთი დამთავრდება, ძალიან მალე ჩადიხარ და ნუ ისე უყარს ჩემ ოჯახსაც ის სახლი, რომელიც ავაშენე რო ჩემ მეგობრებსაც რო ყველას უთხრა მე რო იქ ვიყო ჩათვალე თბილისში ვიქნები ყველა იქ ჩამოდის ხშირად ოჯახთან მოგვარდები ძალიან მიხარია რომ ჩემი გადაცემის სტუმარი ხართ აუცილებლად უნდა გკითხოთ აფხაზეთზე თქვენ აფხაზეთიდან ხართ და მომიყევით და მე აუცილებლად უნდა მიულოცოთ აფხაზეთს კი, მე აფხაზეთიდან ვარ და ხო ყველაზე დიდი ჩემი ოცნება რაც არის ოცნება მაქვს რომ იქ დავდგა ნაძვისხე და სვათაშორის აფხაზეთში ჩვენ მქონდა ძალიან დიდი სახლი. აი, ძირითადად პირველ სართულზე ვიყავით და ბებია ჩემი, ბაბუა ჩემი. ტრადიცია ქონდათ ახალ წელს სამი ძმები ვიყავით და ტრადიცია ქონდა რომ წავიდოდნენ, მოიტანენ უზარმაზარ ნაძვისხეს. და მეორე სართულზე ზალაში დგავდნენ. და ამ ნაძვისხეს ნახულობით ახალ წელს სამჯერ, ოთხჯერ. ეს ავყავდით და ეს იყო ჩემთვის ოცნება რომ მეორე სართულზე კიდევ ერთხელ ავსულიყავი რომ ეს
uzar mas. Rătoma găvdit este. Ru arga ge puțe bine. Sio da zeda sartu zarcat vomi nara peli da. Cuvânt da sartu zeb schau răvdi da. Iși co. Zemot. Da, și da ai cauta bi. Nazuiesc că zici eu tam na xul răvdi. Da cum conda. Da, es nazuiesc că ai mașin de mi smere la gat suies jados nu răvdi scen da imi scen asoci rebuli. Poți zălian să acuari bebi a bădă babu am cauta romle bi sicari an da să plaie boli es vada. Rătșe utuli tap xaze. Cu erta dunda vicot, cu vicot de sertvane tida. Bedneri a xali zeli ikneba. Upro, roți erta viknebit da. Adamiane bi arviknebit erta întis trebi. Me minda miuloțo. Abhazets, Suliat Sakartvelos, viqot ertat bednierebi da jamrtelebi. Chemo zvirpaso, saqvarelo da erdgulo maqurebelo. Davamtavret 2021 წლის ხვარაკურსის სეზონი და რა თქმა უნდა, მომავალ ახალ 2022 წელს კვლავ დაგიბრუნდებით ახალი იდეებით, ახალი შემართებით და კიდევ უფრო საინტერესო თემებით, ვიდრე აქამდე გვქონია. Სეზონის ბოლო გადაცემას ვამთავრებთ ჩვენი მომავალი თაობის, ჩვენი სიხარულის და იმედის მომცემი მომღერალი ბავშვებით. ახლა კი თქვენ საახალწლო განწყობას ამაღლებს ყველასათვის ცნობილი და საყვარელი გვირილას აკადემიის პატარა მომღერლები. ხემძღვანელი გახლავთ ქალბატონი ერნა ციფურია. Ახალ წელს გვილოცავენ და ჩვენ საღამოს გააფერადებენ საესტრადო ლოკალური ანსამბლი იმედი, რომლის ხემძღვანელი გახლავთ ნიკოლოზ თათირაშვილი. We'll be right back.
შობის დილა. Ასე ქვია სიმღერას, რომელსაც შეგვისრულებს ანსამბლი თორდა, ხემძღვანელი ყველასათვის საყვარელი მომღერალი თამარ ალადაშვილი. Ჩემო საყვარელო ძვირფასო ტელემაყურებლებო, დასრულდა ჩვენი გადაცემა. Კიდევ ერთხელ გილოცავთ დამდეგ ახალ წელს. ჯანმრთელობა, ბედნიერება, სიხარული, სიყვარული და წარმატება იყოს თქვენი ცხოვრების მეგზური. ხვავი და ბარაქა არ მოგშლოდეთ. მიყვარხართ.